პირობითი ფორმატირება ფორმულების მეშვეობით. ფორმატირებისთვის შეიძლება გამოიყენოთ შერჩევის რთული პირობები, რომლებიც შეიცავენ ლოგიკურ ფორმულებს. ფორმულების საშუალებას იძლევიან შედარდეს ნიშნულების შედეგებთან, აღდგენათ ფუნქციებთან, ან მონაცემებთან, რომლებიც მდებარეობს უჯრედებში მონიშნული დიაპაზონის ფარგლებს გარეთ. ასეთი პირობების მისათითებლად შემდეგი გააკეთეთ. Მონიშნეთ უჯრედთა დიაპაზონი პირობითი ფორმატირებისთვის. Ან დაარწმუნდით, რომ მონიშნული უჯრედი მდებარეობს ცხრილში ან ჯამური ცხრილის ანგარიშში. Შემდეგ ლენტის ჩანართ, home თავარის განყოფილებაში, styles, სტილები დაათკაპუნეთ ღილაკზე ქვემოთკენ მიმართული ისრით. ღილაკ conditional formatting, პირობითი ფორმატირების გვერდით, გაიხსნება მისი მენიუ. Შემდეგ დაათკაპუნეთ ბრძანებაზე, manage rules, წესების მართვა. Აისახება დიალოგური ფანჯარა, conditional formatting rules manager, პირობითი ფორმატირების წესების დისპეჩერი. Შემდეგ პირობითი ფორმატირების დასამატებლად დააჭირეთ ღილაკს new rule წესის შექმნა. გაიხსნება დიალოგური ფანჯარა new formatting rule ფორმატირების წესის შექმნა. სიაში select a rule type, შეარჩიეთ წესის ტიპი, დააწკაპუნეთ ტრიკონზე use a formula to determine which cells to format, ფორმულის გამოყენება ფორმატირებადი უჯრედების განსასაზღვრად. Სექციაში edit the rule description, წესის აღწერის შეცვლა მინდორში sheet, format values where this formula is true, ნიშნულების ფორმატირება, რომელთათვისაც შემდეგი ფორმულა ჭეშმარიტია შეიყვანეთ ფორმულა. დააწკაპუნეთ ღილაკზე format, ფორმატი დიალოგური ფანჯრის, format cells უჯრედების ფორმატის ასასახად. აირჩიეთ რიცხვის, შრიფტის, ჩარჩოს ან შევსების ფორმატი, რომლებიც აუცილებლად უნდა იქნას გამოყენებული, როცა ნიშნული უჯრედში აკმაყოფილებს პირობებს. არჩეული ფორმატები გადახედვის მინდორში აისახება. დააწკაპუნეთ ღილაკზე OK, რათა გამოიყენოთ პირობითი ფორმატირების წესი. ფორმულის მაგალითი. ფორმულა უნდა იწყებოდეს ტოლობის ნიშნით და უნდა დააბრუნოს ლოგიკური მნიშვნელი true ჭეშმარიტება ან false სიცრუე. მაგალითად, ფორმულა უდრის MOD RAW 2 უდრის 1-ს, მონიშნავს დიაპაზონში ყოველ მეორეს ტრიკონს. ფუნქცია MOD, პირველი არგუმენტი, მეორე არგუმენტი, აბრუნებს ნაშთს რიცხვის გაყოფისა, პირველი არგუმენტი, გამყოფზე მეორე არგუმენტი. ფუნქცია RAW ტრიკონი აბრუნებს მიმდინარე ტრიკონის ნომერს. მიმდინარე ტრიკონის ნომრის გაყოფისას 2-ზე ნაშთი ყოველთვის იქნება 0, ანუ სიცრუე, ლუწი რიცხვებისთვის და 1 ჭეშმარიტება, კენტი რიცხვებისთვის. პირობის სახით ეს ფორმულა მიუთითებს ფორმატირებას თითოეული კენტის ტრიკონისთვის. უფრო დაწრულებით ფორმულები და ბმულები განიხილება მეოთხე თავში, ფორმულები და ფუნქციები, რომლებსაც ჩვენ უნდა მოგვიანებით განვიხილოთ. უჯრედების პირობითი ფორმატირების გაუქმება. პირობითი ფორმატირების გასაუქმებლად შემდეგი შეასრულეთ. აუცილებლობის შემთხვევაში მონიშნეთ უჯრედიან დიაპაზონი. ლენტის ჩანართ home თავარის განყოფილებაში cells უჯრედები დააწკაპუნეთ ისარზე ღილაკ conditional formatting პირობითი ფორმატირების გვერდით, შემდეგ კი დააყენეთ მიმანიშნებელი ბრძანებაზე clear rules წესის გაუქმება. პირობითი ფორმატირების გასაუქმებლად აირჩიეთ ბრძანება უჯრედებიდან clear rules from select cells მონიშნული უჯრედებიდან წესის გაუქმება. მთელი ფურცლიდან clear rules from entire sheet წესის გაუქმება მთელი ფურცლიდან. ცხრილიდან clear rules from this table წესის გაუქმება ამ ცხრილიდან ან ჯამური ცხრილიდან. Clear rules from this pivot table წესის გაუქმება ამ ჯამური ცხრილიდან. ბრძანება clear formats გასუფთავება, ფორმატების გასუფთავება ღილაკ გასუფთავების მენიუდან, რომელიც მდებარეობს ლენტის ჩანართ home თავარის განყოფილებაში editing რედაქტირება. მონიშნული უჯრედებიდან აუქმებს პირობითი ფორმატირების წესებს. Პირობითი ფორმატირების კოპირება. პირობითი ფორმატირება შეიძლება დაკოპირდეს ერთი უჯრედიდან სხვებში. ამისთვის უნდა გამოიყენოთ ბრძანება paste special სპეციალური ჩასმა. ხოლო დიალოგურ ფანჯარაში paste special სპეციალური ჩასმა სექციაში paste ჩასმა. დააყენოთ გადამრთველი მდგომარეობაში formats ფორმატები. დააწკაპუნეთ ღილაკზე OK და პირობითი ფორმატირების წესი დაემატება მონიშნულ უჯრედებს. Უჯრედების ძიება პირობითი ფორმატირებით. Იმისთვის, რომ ლისტზე იპოვოთ უჯრედები პირობითი ფორმატირებით, შეასრულეთ ბრძანება. Conditional formatting პირობითი ფორმატირება ღილაკ find and select პოვნა და მონიშნის მენიუში, რომელიც მდებარეობს ლენტის ჩანართ home თავარის განყოფილებაში
editing, redaktireba. Მისი შესრულების შემდეგ ლისტზე მოინიშნება უჯრედები, რომელთათვისაც მითითებულია პირობითი ფორმატირების წესები. Სვეტებისა და სტრიქონების ფორმატირება. Ცხრილით გარეგნული სახე მნიშვნელოვნად მოიგებს და პირიქით დაზარალდება იმის გამო, თუ როგორ იქნება მომართული სვეტების სიგანე და სტრიქონების სიმაღლე, რომლებიც მონაცემებს შეიცავენ. Excel-ის პროგრამაში არის საშუალებები ამ პარამეტრების ავტომატური მომართვისთვის. Თუმცა საჭიროა გაიგოთ, რომ პროგრამა არ თავს ნებას, შეიცვალოს სვეტის ცალკეული უჯრედების სიგანე და სტრიქონების ცალკეული უჯრედების სიმაღლე. Რაც გამორიცხავს მონაცემთა შენაცვლებას სხვა სვეტებსა თუ სტრიქონებში. Უნდა დაიგეგმოს ცხრილის სახე ამ შეზღუდვების გათვალისწინებით. Სტრიქონებისა და სვეტების ზომების მომართვის საშუალებები თავმოყრილია ღილაკ Format, ფორმატის მენიუში, რომელიც მდებარეობს ლენტის ჩანართ, Home თავარის განყოფილებაში, Cells უჯრედები. Გარდა ამისა, ზოგიერთი მომართვა შეიძლება განხორციელდეს თაგვის მიმანიშნებლის მეშვეობით. Სვეტების საგნისა და სტრიქონების სიმაღლე შეცვლა მიმანიშნებლის მეშვეობით. Სვეტის სიგანე რომ მოიმართოს ზუსტად ისე, რომ მასში სრულად დაეტიოს მონაცემები, როგორც მატების ისე კლების მიმართულებით, ორჯერ დააწკაპუნეთ მიმანიშნებლით მისი სათაურის მარჯვენა საზღვარზე. ასევე ილეთი მუშაობს სტრიქონების სიმაღლესთან მიმართებაშიც. ასევე მიმანიშნებლის მეშვეობით შეიძლება ერთდროულად შეიცვალოს და თანაბარი გახდეს რამდენიმე სვეტის სიგანე და რამდენიმე სტრიქონის სიმაღლე. Მონიშნეთ რამდენიმე სტრიქონიან სვეტი. Არ არის აუცილებელი ისინი მომიჯნავე იყოს. დააყენეთ მიმანიშნებელი სტრიქონის ან სვეტის სათაურის საზღვარზე და გადაიტანეთ. როგორც კი თაგვის ღილაკს ხელს აუშვებთ, მითითებული სიგანე დადგინდება ყველა მონიშნული სვეტის ან სტრიქონისთვის. Სტრიქონისა და სვეტის დაფარვა. Თუ დააყენებ სტრიქონის სიმაღლის ან სვეტის სიგანის მნიშვნელებს ნულის ტოლს, მაშინ სტრიქონიან სვეტი დაიფარება. დაფარული უჯრედები შეგიძლიათ გამოიყენოთ იმისთვის, რომ საყოველთაო განსჯისთვის არ იყოს წარმოდგენილი კონფიდენციალური ინფორმაცია. ასევე რათა აამაღლოთ რთული ცხრილების თვალსაჩინოება ეკრანზე. ან დასაბეჭდად, მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი მონაცემების გამოტანის ხარჯზე. მონიშნული სვეტების ან სტრიქონების დაფარვის კიდევ ერთი მეთოდია მენიუ Hide and Unhide დაფარვა და ასახვის ქვეშ მდებარე ბრძანებების გამოყენება. Თუ დაფარავთ სტრიქონებს ან სვეტებს, მათი სათაურებიც არ აისახება. Მაგალითად, თუ სვეტ A-ის მერე მოსდევს სვეტი C, იული მისახვედრია, რომ სვეტი B დაფარულია. Რათა აღდგეს სტრიქონების ან სვეტის ასახვა, უნდა მონიშნოთ მეზობელი სტრიქონების ან სვეტების ორი მომიჯნავე უჯრედი და აირჩიოთ ნაჩვენები ქვემენიუს ასახვის ერთ-ერთი ბრძანება.